Policies Pormian Mahalgazda Mamakatsebma, რომლებსაც სახეზე სამედიცინო ნიღბები ეკეთათ წუხელ წალკაში, სოფელ ბედიაში, ახალზელანდიელების ოჯახი დააკაჩაღეს. დაზარალებულები ჩვენ ჟურნალისტს უყვებიან, რომ შეერღებულმა თავდამსხმელებმა დააბეს, მათზე ფიზიკურად იძალადეს და ამ მძიმე სცენას უყურებდნენ არასრულწლოვნებიც. ახალზელანდიელები წალკაში მცირეწლოვან შვილებთან ერთად ცხოვრობენ. მწარცვლებმა წამებისა და ძალადობის შემდეგ სახლიდან წაიღეს 16000 ლარი და ძვირფასი ნივთები. გაიტაცეს ოჯახის კუთვნილი ავტომანქანაც, რომელიც პოლიციამ შემთხვევის ადგილიდან რამდენიმე კილომეტრში, სოფელ მენკალში იპოვა. თუმცა მძარცველების კვალს ჯერჯერობით ვერ მიაგნეს. ახალი ზელანდიელი ბელა ფადნი პოლიციას რამდენიმე საათი იმ შემზარავი ამბის დეტალებს უყვებოდა, რომელიც გუშინ საღამოს გადახდა. ის შვილებთან ერთად დააბეს და მისი ოჯახი დააყაჩაღეს. დაკითხების სერია წალკის მუნიციპალიტეტის პოლიციის განყოფილებაში დღეს დილიდან დაიწყო. სოფელ ბედიანში მომხდარი სასტიკი ყაჩაღობის შედეგად დაზარალებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეს სამართალდამცველები 8 საათზე მეტხანს კითხავდნენ. ორი მამაკაცი მოვიდა, რომლებმაც გვითხრეს, რომ პოლიციელები იყვნენ და სურდათ სახლში შიგნით საუბარი. ჩვენც შემოვიპატიჟეთ. შემდეგ მათ გვითხრეს, ჩვენ მძარცველები ვართ, მოგვეცით ფული და ჩვენ წავალთ. ჩვენ ზრუნავთ ოჯახის უსაფრთხოებაზე და შესაბამისად გავაკეთეთ ის, რაც მათ სურდათ. ასევე გვითხრეს, რომ პოლიციაში არ დაგვერეკა და ამ მოთხოვნასაც დავემორჩილეთ. მოგვიანებით კი ისინი წავიდნენ. ახალი ზელანდიის მოქალაქის ჯონ ედვარდ ფადნის საცხოვრებელ სახლთან ორი უცხო პირი დღის მეორე ნახევარში მივიდა. შავ მაისურებში გამოწყობილი მამაკაცები ბიზნესმენს წალკის პოლიციის თანამშრომლებად გაეცნენ და გასაუბრებას თხოვეს. თუმცა მაშინ, როდესაც ბიზნესმენმა მამაკაცების სახლში შეუშვა, მათ უთხრეს, რომ ეს ყაჩაღობა იყო და ბიზნესმენს თანხამოს თხოვეს. საღამო 7 საათისთვის ორმა ადამიანმა დააკაკუნა მათ პოლიციის ქუდიახურა და შავი მაისურები ეცვათ. ჩემი შვილებისთვის საჩუქარიც კი ჰქონდათ მოტანილი. მითხრეს გამარჯობა, დიდი ხანია საქართველოში ცხოვრობთო? ამ სოფელში ერთი წელია რაც ვცხოვრობთ მეთქი. შემდეგ მითხრეს, რომ სალაპარაკო ჰქონდათ. უთხარი მობძანდით, რა პრობლემა უნდა ყოფილიყო. ვიფიქრე, პოლიციელები იყვნენ და სიამოვნებით შემოვიპატიჟე. ჩემი მეუღლე და შვილები სახლში იყვნენ. უცხო პირებს კარგად საუბარი არ შეეძლოთ, ამიტომაც მობილურში სპეციალურ სათარგმ პროგრამას ვიყენებდით. შემდეგ მობილუსზე დაწერა ერთ-ერთმა, რომ ეს არის ძარცვა. გაკვირვებული ვიყავი. ძარცველები პოლიციიდან. უცხოელი ბიზნესმენი ეჭობს, რომ ქურდობა კარგად დაგეგმილი იყო და მძარცველებმა კარგად იცოდნენ მისი საქმიანობის შესახებ. შავ ფორმაში გამოწყობილი მამაკაცების მოთხოვნის შემდეგ, რომ მათთვის თანხა მიეცათ, ბიზნესმენის მეუღლემა ჩანთიდან 3000 ლარი მისცა. თუმცა ყაჩაღები ამით არ დაკმაყოფილდნენ და ცოლქმარი მათ ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად დააბეს. ამის შემდეგ სახლიდან ძვირფასეულობა და 16000 ლარი წაიღეს. თუმცა ეს ყველაფერი არ ეყოთ და თან წაიყვანეს ოჯახის კუთვნილი ავტომობილი. ამის შემდეგ მითხრეს, რომ თანხა უნდა მიმეცათ, რომ ფიზიკურ ზიანს მომაყენებდნენ. მოგვეცი ფული და წავალთო. მითხრეს 10000 მოგვეციო, მაგრამ ბუთხარით ამდენი ფული არ გვაქვს მეთქი. შემაცოლმა ჩანთიდან ამოიღო 3000 ლარი და მივეცით. თუმცა მეტი სურდათ. ხედავდნენ, რომ ახალ სასტუმროს და სახლს ვაშენებდით. მათ იცოდნენ ამის შესახებ და ისიც იცოდნენ, რომ უფრო მეტი ფული გვექნებოდა. ეს დაგეგმილი ყაჩაღობა იყო. მათ იცოდნენ, როდის უნდა მოსულიყვნენ აქ, როდესაც ჩვენ გარდა აქ სხვა არავინ იქნებოდა. ამის შემდეგ სახლში დაგვაბეს ჩემი მეუღლე და მცირეწლოვანი შვილები. მათ იპოვეს 16000 ლარი, რომელიც წაიღეს, თუმცა ეს ყველაფერი არ ეყოთ და ასევე წაიყვანეს ჩვენი ავტომობილი. ჯონ ედვარდ ფადნიმ რამდენიმე თვია რაც მისი საცხოვრებელი სახლის გარშემო კოტეჯების მშენებლობა დაიწყო და ბიზნესის წამოწყება საპირებდა. დილიდან საღამომდე სახლთან მუშაობენ ადგილობრივი მშენებლები. სწორედ მათ შეიტყვეს სასტიკი ყაჩაღობის შესახებ პირველებმა და პოლიციას მიმართეს. ისინი ეჭობენ, რომ ქურდებმა კარგად იცოდნენ, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქესთან ადგილობრივებიც მუშაობდნენ და სწორედ ის დრო შეარჩიეს, როდესაც ისინი იქ არ იქნებოდნენ. დაგხვდა ესეთი მდგომარეობა, რომ გაკოჭილები ვიყავითო და რა ვიცი რა, გაგძარცესო, მანქანა წაიღესო, ყველაფერი ჩვენი რაც ქონდა გაგვაჩნდა, ყველაფერი წაიღესო. მე დავრეკეთ პოლიციაში. ამ სოფლიდან იყვნენ თუ არა, მაგ ინფორმაცია არ ვიცი. თვითონ ვერ ცნობს. თვითონ ვერ ცნობს. ჩვენ შეცამოთ არ ვიცი. ამ სოფლიდან იყვნენ, გვერდის სოფლიდან იყვნენ, არ ვიცი.
ოჯახის კუთვნილი ავტომობილი, რომელიც მძარცველებმა გაიტაცეს მალევე რამდენიმე კილომეტრში, ახლო მდებარე სოფელში იპოვნეს. სწორედ იქ იკარგება მძარცველების კვალი. მომხდარზე ვერ საუბრობენ ადგილობრივები, რადგან ბიზნესმენის საცხოვრებელი სახლი სოფლიდან განცალკევებით მდებარეობს. თუმცა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ამბობს, რომ ასეთი ყაჩაღობა აქამდე წალკაში არასდროს უნახავთ. ესეთი შემთხვევა ბევრი წელი აქვს ხდებოდა, ახლა წალკაში ალბათ მომხდარა, მაგრამ ჩვენთან ბედიენში ეგეთი რაღაცა ჯერ არ მომხდარა არასდროს. ანუ ახლა უცხოელები არიან, ალბათ ჩათვალეს, რომ ბევრი ფული ექნებოდა. ეს პირველი იყო შემთხვევა. აი, რამდენი წელია რაც არ მომხდარა? 40 წელი ცხოვრობ აქ და ბოლო იყო იმის დროს, ხედრიონული რო იყო მაშინ. ამ დრომდე მუნიციპალიტეტში საგამოძიებო სამუშაოები მიმდინარეობს. სამართალდამცველები ახლაც ეძებენ მძარცველებს. მომხდარზე გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ყაჩაღობის მუხლით დაიწყო.